კენკროვანი კულტურების უეკლო მაყვლისა და ჟოლოს წარმოება. უეკლო მაყვლისა და ჟოლოს მცენარეების სხვა ფორმირება. ჟოლოს გასვლა შესაძლებელია ზაფხულში. მოსავის აღების შემდეგ გამოიჭრება ყველა ძველი ნაზარდები და ახალი სუსტი ამონაყრები. მეორე გვიან შემოდგომაზე ამ დროს ამოიჭრება მკვდარი ორწლიანი დაზიანებული ან გამყარი ნაზარდები. 1/4 დამოკდება ერთიანი ნაზარდები. მოხდება ნაზარდების გამოხშირვა. 1 მეტრზე დარჩება 16-დან 18 წელი კარგად განვითარებული ნაზარდები. ამ შემთხვევაში ფერმერის მოსავალს მიიღებს ზაფხულშიც და შემოდგომაზეც. ესე იგი, გასვლის ეს წესი საშუალებას იძლევა ჩვენ რემონტატული ჟოლოს შემთხვევაში ორი მოსავალი მივიღოთ, ერთი ზაფხულში, მეორე კი შემოდგომაზე. ბევრი ფერმერი რემონტატულ მაგალითად ჯიშინოვა ჟოლოს ნაზარდებს მთლიან მიწისპირად იჭრის ხოლმე. ამ შემთხვევაში მოსავალი შემოდგომით მიიღება. ამ შემთხვევაში ნაზარდის დამყარებისას თვითონ მიღებული პროდუქცია გასცემთ მაღალი ხარისხით გამოირჩევა ვიდრე ზაფხულის პერიოდში. ადრე გაზაფხულზე საჭიროა ჟოლოს გასხლა. ეხლა ხლავს ჟოლოს ჩვეულებრივ ჯიშებს, არა რემონტატულს. იმის გარდა რომ თითოეული ამონაყარი არის ერთმანეთის კონკურენტი და ყველასათვის არ იქნება საკმარისი საკვები, შესაბამისად ნაყოფები იქნება მცირე ზომის, ვიდრე უნდა იყოს. მომდევნო ყლორტები გამოვა სუსტები. ასევე ამონაყრის სიხშირე ამცირებს ჰაერის შეუხსავადობას, რაც თავის მხრივ ზრდის დაავადებების და მავნებლების რაოდენობას ნარგავებში. ასევე მცირდება სინათლის და მზის სხივის შეუღწევადობა, რაც მოქმედებს ნაყოფის გემურ თვისებებზე და სითბოზე. სითბო პირდაპირ პროპორციულია მზის სხივის მოხვედრის სიხშირეზე. ესე იგი, რა უნდა გაკეთდეს? 1 გრძივ მეტრზე უნდა დავტოვოთ არაუმეტეს 8 ძირისა. ეს მოცილებული განშტოებული ამონაყარია. პირველ რიგში ვაცილებთ დაზიანებულ, გამხმარ, განშტოებულ, სუსტ დახრილ ძირებს. ძირების მოჭრა საჭიროა რაც შეიძლება ღრმად, ახლოს მიწასთან, რათა დარჩენილ ღეროში არ დაბუდნენ მავნებლები, ან დაავადებები და შემდგომში არ დააზიანონ გვერდითა მცენარეები. ამ ღონისძიების გაკეთება უმჯობესია გრძელი, კარგად მჭრელი სეკატორით. როგორც ხედავთ, კენკროვანის ძირებზე გაკეთებულია ბიომულჩის ფენა, თივისა და ტორფისგან. აქ კარგად ჩანს, როგორ ხდება ბუჩქის ფორმირება. ერთ ძირზე დატოვებულია 3-4 ძლიერი, ჯანსაღი ტოტი. ყველა მათგანს მივამაგრებთ საყრდენი სისტემის ზედა მავთულზე. ყლორტის მავთულზე დასამაგრებლად საჭიროა მისი წინ გადმოწევა. შემდეგ მისი გადახრა მავთულის უკან და დამაგრებული წინამორბედი ყლორტის წინ გამოტარება. უნდა აღინიშნოს, რომ ყლორტები დრეკადია და არ გადატყდება. ყლორტები დაფიქსირებულია მავთულზე და გადახლართულია ერთმანეთშიც. ჟოლოს ყლორტის გადაჭრა ხდება მიწიდან 1,5-1,7 მეტრის სიმაღლეზე.
ზედა კვირტიდან 1 სანტიმეტრზე. ასევე ვაგრძელებთ მთელი ბაღის დამუშავებას. აღნიშნო, რომ ჟოლოს რემონტატული ჯიშების გასხლა უნდა ჩატარდეს შემოდგომით, როდესაც დასრულდება მცენარეთა ხმოიარობა. ამ ჯიშების მაქსიმალური მოსავლიანობის მიღება დამოკიდებულია სწორად ჩატარებულ გასხლაზე. ამ შემთხვევაში მთლიანი მცენარე სრულად უნდა გადაიჭრას მიწის ზედაპირზე, ფესვიდან 5-6 სანტიმეტრის სიმაღლეზე. ჩვეულებრივი სეკატორით მოვჭრით ყველა ძირს, ყველა ბუჩქს, არ დავტოვებთ არც ერთ ღეროს. აი ასე გამოიყურება მოჭრილი მცენარეები. თუ მიაქცეთ ყურადღებას, ეს არის გასული წლის ღეროები, რომელიც მოუჭერის შარშან შემოდგომაზე. აგერ აქაც არის, რა თქმა უნდა, წელს ეგენი არ გაზრდილა და მათ ნაცვლად ამოიყარა ერთწლიანი ჩანაცვლებული ტოტები, რომლებმაც წელს მოგვცა უხვი მოსავალი. ჩვენ შეგვიძლია ჟოლოს რემონტატული ჯიშები გადაგვეჭრა მიწის ზედაპირიდან 1 მეტრის სიმაღლეზე. ამ შემთხვევაში მოსავლიანობა დაიწყებოდა ადრე, მაგრამ არ მივიღებდით მაღალ მოსავალს. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატომაა უმჯობესი მცენარეების გადაჭრა ძირში. არის კიდევ რამდენიმე მიზეზი. მაგალითად, ღეროების თლიანად მოჭრასთან ერთად ჩვენ ვაცლით მავნებლებსაც, რომლებიც ყავს მცენარეს და უნდა გამოიზამთრონ მის ღეროში. ღეროების მოჭრის და ნაკვეთიდან გატანის შემდეგ ისინი უნდა დავწვათ და ერთდროულად მოვსპოთ მცენარეების დაავადებებსაც და მავნებლებსაც. აგერ ნახეთ როგორ გადაწყდა ღერო. ჩანს მასში დაბუდებული მავნებლები. აქაც იგივე მდგომარეობაა. გადაჭრილი ძირებიდან გაისად გაზაფხულზე ამოვა ახალგაზრდა ღეროები. როდესაც ღეროების სიმაღლე მიაღწევს 40-50 სანტიმეტრს, მავნებლებთან ბრძოლის პრევენციული ღონისძიებების სახით საჭიროა მათი დამუშავება, შეწამლვა პრეპარატი კომფიდორით. შეწამვლის შემდეგ 10 დღეში საჭიროა კიდევ ერთხელ მცენარის ამონაყარის დამუშავება იგივე პრეპარატით. ადრე გაზაფხულზე მაყვლის გასხლა ტარდება ზუსტად იგივე პრინციპით, როგორც ჟოლოსი. უნდა ჩატარდეს თითოეული მცენარის ძირების გამოხშირვა. დარჩეს 4-6 ძლიერი ტოტი და დამაგრდეს საყრდენ სისტემაზე, ანუ შპალერზე.
თქვენ ხედავთ, რომ დატოვებულ ერთ ძირზე 4-5 ძლიერი ერთგვაროვანი ტოტებია. ტოტების სიმაღლე დატოვებულია 1.5 მეტრზე. გვერდითა ტოტები დამოკლებულია 2-3 კვირტზე. ხედავთ ტოტების შპალერზე მიმაგრების მეორე მეთოდს, ეგრეთ წოდებულ მიბმის მეთოდს.